სალამი ოქრო ხალხს. Mic Drop-ის პირველი სეზონის პირველი ეპიზოდი დაიდო. Amaterasu versus Icy Frosty, ალბათ. ჩავუმჯდეთ, ვნახოთ. როგორი გამოვიდათ რაიმე გროვს. ჩვენი უცვლელი სპონსორი და პარტნიორი არის სახელოსნო ბარი და ერთი ხმაური სახელოსნო ბარს. ასევე ჩვენი მხარდამჭერი და პარტნიორი კომპანია არის სპონსორი, რომელიც ხმაური ძმებო. რომელიც კონტენტ კრეატორებს და კომპანიებს აკავშირებს ერთმანეთთან აპლიკაციის მეშვეობით. ასევე თქვენ შეგიძლიათ მთელი სეზონის განმავლობაში თქვენთვის საყვარელ არტისტს მისცეთ ხმა ამ აპლიკაციის მეშვეობით, ასე რომ აღწერაში იქნება ლინკი, საიდანაც შეგიძლიათ ეს აპლიკაცია გადმოწეროთ და let's go, მოაგებინეთ თქვენ საყვარელ არტისტს პრიზი. დავაი. Okay. დავაი. ეხლა კი პირველი რაუნდი ამატერასუ! What up, Mikey? Wagwan, wagwan, Amaterasu. Wagwan, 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 Amaterasu. Wagwan, wagwan. შეიძლება ფიქრობ რინგზე მყუდროდ არ იწრე შეკრული დაგინგრიე ოცნების კოშკი და კუნთოვანი შრე. საიდან მოხვედი ვაფშე ვერავინ ვერ გავიგეთ. ჩინურ პორნოს გავხარ ბიჭო შენ ხარ ბუნდოვანი ყლე. თუ წინ დამიძექი შენი საქმე წასულია. წავაგე წინები მეუბნები ან წარსულია. ჩვენმა ბიჭმა სკოლა დაამთავრა ზრდასრულია. იმდენი სპერმა ყლაპე რასაც ბაზრობ ბავშურია. თურმე ჩემი ფანი ბავშვი თავი გაყო შარში. ჯარში არ უნდოდა მაშინ გზა უნდა შეეჭრა მაშინ გაახსენდა რაში. გამოიყენებდა ცოდნას რაც მისცეს სკოლაში აი ისიც გაეძრო ბანკში. თავზე შავი ჩიჩილა კი არ ცნობს კაცის შვილი. ტრეკში ნაშებზე ბაზრობ და გიხარჯავს ფურცელი. რაც უკნას არკის გარეთ არ დაგინახავს მუტელი. როგორ ახერხებ იყო ხუჭუჭა ვაჟიშვილი. ბიძასველი სელაპია ბანძი მწერალია საუკეთესო ვარცხნილობა შენთვის ქიმიოთერაპია. ჯერ პირველი ტაიმი ტექსტებში ძუძუ თუ არ გაჩიდეთ არ გივარგა დრაივი. თქვენ მოხლილ ხაზებს უსვამ ბოლოს წერტილს როგორც Wi-Fi-ს. დიდი ტრაკი თუ ბლატაობ მაგის კაიფს მე ვერ ვიჭერ მიაკითხე სცენაც. იხდის კაი პრაის პანჩზე სიმწარე თუ დაგაკლდება დავამატებ აის პაის. დაჟე ქალი MC გჯობნის ენით შენზე წინე ნაის. დამიძახე დღე დავაგდე აი ისმენ მოვაწყე თეატრი გავისვრი დიჩი ფალიაშვილი აი ის დაუდგა და ისი. 18 წლის დაფეილდი ცხოვრებაში გონებაში არ გაივლო სასაცილოდ არ მეყოფი დაიჭვი. ბიჭო სანამ აძრებ ღამე გოგო ვატრიალე როგორც პინი ხასიათი დაიჭირა ვაილდი. გავიგეთ ცივი გული გაქვთ და ძმები გვერდში ნუ შეგვეცით. ჩემი ყველა ტექსტი თქვენზე უკეთესი. გავიგე გინდა ევროტური ლარად მარას უგეყოფათ ბიჭო მარტო ჩემი ბრატისლავა. ლალარ იქნებიან ჰაიპისთვის მარტო დღეს არიან. ჩემნაირები მიჩვეულები სტრესს არიან. ფემინური ბიჭი მადლობა თქვი მე მცალია. ჯერ გიხმარე მერე დაგბრიდე ეს არია. შენთან პირველ რაუნდს მოვრჩი ახლა დანარჩენებს ვეტყვი კარგად ვიცი ჩემს სავითხოძზე რომ ვერ არიან. სულ რო დადო თქვენი მაქსი როგორც მაჩაიძე წაგების მერე ეგ სევდა უნივერსალია. ვაიმე ვაიმე. შეგახსენებთ, რომ ჩვენი პარტნიორი არის სპონსორი. პირველი რაუნდი Ice Frost! Yeah. What up, Mikey? Yeah. ეს ვინაა განგსტერი ბიჭი შენ არა გაქვს რამე არც ვინი არც ნიჭი და ბოდიში დიჭი რო გაგიგდე ეგრევე შენი ფავორიტი. ბიჭი ეს ფავორიტი? ჩემი დონე მაღალი და ეს ბიტები გაგვარია რასაც მე გეწახო და ბიჭო ეგ თუ მართალია მაშინ შენი საშუალი ხომ რა და მარტო წარია თავ შეუშირე ოღონდ უკი მიწა დაბალია. დაბალია ეს კალიბრი არ მეგება მართალია ჯერ ჩართია მიპიანე და საფიცად არის ჩემი ხოდი ძალიან თეთრი შენი ხოდი კარაქია გაზმული და გაზიდული გამოცდილი მარაქია. ეს დამიწერს პირაზე ფოჭავ და ტყუილად უნდა რომ მოიწყრა შვილი შენ მადლობა მითხარი ისე თელს კიდევ დირუ არ გეცმა კაცებოდეს ხო ვინი შენ გინდოდა პროექტი ხარე პერი თუ.. პოეტი და გადავგარი ტეკილა და ეხა ცოტა მომეკიდა. შენ რა შეგარწუდო გაწუხებ და რეპერობა კი არა ჯერ პირველ რიგში ცხვირი უნდა მოგეწმინდო. ეს ამატე რას უა ბიჭო რა ჩალიჩო ფრთხილად ეს იცოდე განგსტერია. განგსტერი კი არა ცხვირი მოიხოცე რა ის გეგი ბიჭო რას ხდენიან. ესეთი ბიჭები სად მივირთვა და მერე უცებ რომ გაქრებიან ეს ფიშაოს მეტროს და პახაოს ღერს ერთხელაც პიკაპში ჩაგდენიან. შენ იბაზრებ იმას რომ სასექტირო არ წასულიყო არა გიყვანდნენ ობეთზე. აქამდე შანსები ქონდა და ეხა იფიქრე თუ როგორ გადამირჩე ბედზე. ვისკი რამეზე პანჩები დამიწერო სადგეს დამაგო თავს ვიცი ხარ წირი ვის მოვკიჩნი ვის გამოეგე მომიშვი რეპერი ინსტაგრამზე ამის რილი პროექტ ჩალიჩო და ბოლო შეშა სირი. ეხა მოვყვეთ ერთი ამბავი პროექტის მოხოდვა უნდო და ოღონდ ეს მართლა ჩემი ვერაფერი ვერი ჩალიჩა არც ხალხი მივიდა და მერე გაქრა. ისეთ ეს დაგმართებ ამ წლის მერე შენ სახელი გადაგექმევა ხარ კახმა. რამდენიც კი რამეს მიბაძე იმდენჯერ შეგეც ოღონდ არ გაგიწევს მართლა ეს ჯიბიდან ისრის აპასნია. აქ არ მიკმინო ძალიან ვასრია. გურამა დღე და ღამს წალაშია მარა ხულიგნობს თუ ქალაქშია. გურამა მაგარი ბეთლემსია. ვიცი კი რამეზე გამიწევს პანჩი მოუთხარ მე ტოპირი და თუ კი მიწოყლე ეს მაშინ ვერ იღები ვამპირი რა ისელი და განგსტერი არ ჩამოგეწოს ინა გინა ჩემ და ბაზარი მაქვს შეჭიდება მარხილი შენ რა უნდა გამიცრო ისეთი რომ იყოს ნამდვილი ნამდვილი ბედზე მოძრაობ კროკლი გავყენე ტრაკი ბიჭო აგერ არის პარკინგი აგერ არის პარკინგი ეს ისეთი ემსია ყლეზე დაიკიდეს და მერე სასპექტა ჩაეხსნა ფეხს დააჭვა მირომ და დააჭვა ლებიმ და მერე კიდე ელოდება სხვებს. განა უნიჭოა უბრალოდ განგსტერობს და მერე ეს ბიჭი აბრალებს ბედს. ტალღები ძლიერად მოდიან კაპიტანი მართავს შავი მარგალიტი გებს. ბაზარი ხისტია ვერ გაიგებს. აქ მეფე მართავ მე ამ პაიკებს. ვერც არ ვნახულობ ჩემ კალიბრებს. ეს თავიდან მე თესლავებოდა ჩაჩი და არ ხარ ნიგერი თუ გაცვია ჩაჩი და გავსთები ამ სკოლას შეკიდე ჩარჩ. ისეთი ვიდი გაქ დაგბრაკეს ჯარში. რობერტო კარლოსი ვხრიტავ მისაში შეგუელ არი ხარ ვერ ხარ დოლარში. გურამა მაგარი ბეთლემსია ევოლუციების ყლე ვერსია. ია შენ მუდელი ბიჭი ხარ და მარტო ჩემია ეს თამაში და მიდრო ფუჭის კირაზე შენ და გაქვაგის ბაგაჟი და სანამ რამე სიტყვი მე ვიცი არაფერს დაკეტ გოგო შესწ ყველამ რომელ გოგოს სანას დაკაცი მე ვიბაძებ ფრეშ დაჟე თუ მოგინდა პარაში. წოველი ბიჭი ხარ მოდი ხელი ჩაყე ამაში. ია გაცვია ბანკეტის მანირა თავზე გიკეთია ყლეობა თუ რაკი დღეს მე ვიქნები ვატო ხო და მაგარი დაგეძრა გურამი. რაუნდი! ბიჭო, მიკროფონს აქ აწევი სავარაუდოდ თუ ბითი არის ძალიან ხმამაღლა, სიტყვები ძალიან ისე ისმის. არა სიტყვები რო იყლაპება რაღაცა რეჩის კითხვის დროს ეგ გასაგებია, მაგრამ ზოგადად მიკროფონში ბაზარი დაბალ ხმას ისმის. ამატერას უც რო კითხულობდა თავის ვერსს, იქაც შესამჩნევი იყო, არ ვიცი თქვენთან როგორ ისმის, მაგრამ ბითი უფრო ხმამაღლაა ვიდრე ტექსტი. თუ ატრაკებ, რავი. ვერ არის კაი ამბავი. იოუ, სანამ გადახვალთ ბაზარზე და გააგრძელებს ბაზარს, არ მინდოდა ცოტა დამესვენებინა. პროსტა ბანკეტის მანი, იმიტომ ჩავიცვი პროსტა, რომ შენი გუშინდელი დღე გამეხსენებინა. Let's go. 1-0 ჩემი აზრით. შეგახსენებთ, რომ პირველივე დღიდან ჩვენი პარტნიორი და მხარდამჭერი უცვლელი მეგობარი არის სახელოსნო ბარი და ერთი ხმაური სახელოსნო ბარი. იოუ. მეორე რაუნდი ამატერასუ. ოი ოი ოი, ცხედელი ბიჭო, ჩამევი ბაბა კანასიმო, აი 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 ბაბაი ბაბაი ყანაი ბაბაი ყანაი ბიჭე ბაბაი ყანაი ბიჭე ბაბაი ბაბაი ყანაი ბაბაი ყანაი ბიჭე ბაბაი ბაბაი ყანაი ბაბაი ყანაი ბიჭე აი ბაბაი ბაბაი ყანაი შეგინა მომიგო თავზე არა ძალაი ბაბაი ყანაი იმდენი დავრიდე ბიჭო რომ სავსეა ზალაი ბაბაი ყანაი ხინული. Reload, reload, reload. Fuel up. ბიჭო, აქაც ეგ ისაა პრობლემა რა. ძალიან ისე ისმის ხმა. ცოტა უფრო აწეული არ ქონდეს. აი ეს სოფლი და ჩემ სიმო რა ლეზბოსელობას ბაბაი ბაბაი ყანაი ბაბაი ყანაი ბიჭე ბაბაი ბაბაი ყანაი ბაბაი ყანაი ბიჭე ბაბაი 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 ყანაი ბიჭე ბაბაი ყანაი ბიჭე ბაბაი ბაბაი ყანაი შეგინდა მომიგო თავზე არა ძალაი ბაბაი ყანაი იმდენი დავრიდე ბიჭო რომ სავსეა ზალაი ბაბაი ყანაი ბიჭე სოფლიდან ეწია პლანს სად არის ობაი კალაი ცხედელი ბიჭია ბაბაი ყანაი მე ვიდა ეწია ვენა სადაა ედე და მოტოლი სახელოსნოიო ბაბაი ყანაი ბიჭე ბაბაი ყანაი გავიგე რომ კარმა ბოზია მე ვარ ამ ბოზების მამაი ბაბაი ვაბურთლებ აქტები ლამაი ყინული ბიჭი ხარ კი არა ყლე არ გადაგაფხა ნახოი დავაი ბიჭი მითხარი საიდან მეიყვანე ია ის გაკეთებული კი რამე ბაბაი ყანაი ბილაინის ნომრის აღება უნდოდა ეწყინეს რო უთხრეს არა არა. დაიმარაგე. მერე მოიჭრა ფლექსი დაივიწყა არასდროს ვქნებიო მამაე, ა? მტონელობა მეტი ქონდა ფურა იბო დოლა წინა წოლე დოლე დოლა ვეღარ. აი ბიჭო არ ისმის კარგად რა. მტონელობა მეტი ქონდა ფურა იბო დოლა წინა წოლე დოლე დოლა ვეღარ. ვი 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 მთელი ხმო წინ კორონა გვირგვინები თავზე წიწილები ხოცო ვერ და ბითი უფრო მესმის ვიდრე სიტყვები ძმაო. რა ანუ რა ხო მარტივი დასალაგებელი არის ეგ და გასაკეთებელი. წიკვინებს ეს პარტნი ბაჭების მანქანას მარბლებს არ უწვი და მე ვერ დავამბოლე ტამბოლი. მოხოდე ჯგუფი და დარბი ორი კოშმარი ორი კაცი თავები დაიცვი ჯანადარკ მე ორი არ ვიცი ვინ იყო მაგრამ შენ ირები წვეთში კოშმარი. იმდენი ელოდა ჰაიპს ეს ძაღლი ჰაჩიკო და არის ქცეული მათი მორალი წეული ისეთი ორიგინალი ვერ მიყიდი სათე მონალიზა. ტიპმა დავითი თონარი და ამად ერასდროს დაყინული წადება ბაჭები წყალია ბარიდან. შენია ორთქლების სეზონია ისი და ირკვინული გრადუსი გაქვს ენაზე გეწყება პანიკა. მომაქვს ცელსიუსი ბარიდე თავში ვაჩენ კარიგან ამის თავი გალიკა სამაგრე გათულთქომარეობაში მოგიხაზე nice try მოიბი მოიცი პატარა პროსტა გაგეკაიბე გაუში იბამბი თუ უყვარ ხარ დაგიბრუნდება წვეთში მალე გაიტანს. Jake Paul-ივით ვაგდე mic-ს ამ პროექტს ქვია mic drop. ყიდვის გარეთ ვიგრი არ მეზობ კლეტკებში ვიღაცა მიშავა ღამე ვეცხადებით ეთრებში მე მქვია მესია მარა ტიპებმა თავი გაყვეს ეკლებში. ჯადოქარი ჩაგეშლი ქორწილს აბესალომი ვერ შევა ეთერში თქვენ პანჩლაინებზე მეტად ჩემი სახელი ისმის ბეთლებში ბოსო. აჰა რა ხდება რა ხდება? მადით მადით. ერთი ხმაური? არა, why not უხდება? Frost! აი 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 ეს ოსრება რო იყო შავი დარტყმები ძლიერი მუჰამედ ალი პირდაპირ სახეში მოვაძრე თავი შენ გაუთვა ბანკი და მალე ხარ კავ ჩემ პეტრებზე რა სიკადრე იცოდე გიყურებს 1000 თვალი შენ მითხარი პურაში დავი დაგაყოლე სე და მერე ჯარი შენ ბიჭი ხარ პოსტა ფაჩარი მოვედი მე შენ მერე გადაკეტე კარი ისეთები გიქნები ჩუამარი და თვალი შენ წაყრი ხარ მეზე ბარი ხო და აქ ჯერ არის ძვალი ეს მაგარი იაზვა გაიშიდა თან არის ძალიან ატეხილი ხოდია კრისტი ლაბაძე სამი პირის პირქეთი ესე იგი დუდაშვილი გაიცანით ამათ ერას უფიშაოს მეთოსა ცხოვრება ეგეთი რომ მოუწია დღე და ზაფხულში ერთი ღერი ხო არ გექნება ძია გაიხედ გამოიხედა და ჩიხებში შენიშნა მან პოლიცია წავიდა სახლში და ჩაწერა ტრეკი ცხოვრება ესეთი ნაბოძრულია ია. მე წინ წავალ დარჩები პოლოში უნდა შეგაზვნო სარგები სოროში ისეთები უნდა დაგმართო შვილო შენ ეგეთი ნანახი არა გაქვს პორნოში. შენ თუ ზებრაზე გადაკავს მე მაშინ ბიჭო ვაშე პირი უნდა მოგკეტო მოგიღებ ეგეთო კიდე დავაყოლე მე დრო ყველა შენი საბირჟაო ტრაკში უნდა გაგიკეთო. შენ 9-0 ფაცეს მოეშვები მაშინ იქნები ხო ნამდვილი ემსი მოგიტყან ბაზარი შენი ვევერს ია მალი ხარ ვერ იქნები მე შენ ჩემი ფლოუ არის პორშე შენი ფლოუ მინივენი ვაფშე ჯორდა საქმის რო არ მოგეკიდა ხელი შენი პროექტის მარტო შენ რო გეტოს ჩემი ამაზე და სულ 1001 შემჩნევი ჩაჭიკი მომიწყნა ტვინი მე მომჭამა ვერაფერი მე ვარ შეიძლება რო თმახა ყლე და ამოძვერი. რეპერობა მე და დავიტანჯ ეგ ეპიცე. პროექტი უნდო და არ გამოვიდა ბლოგები ცადა და არ გამოვიდა. ბოლოს იფიქრა რომ ვიბეწლავებო და მერე ეს ჩემი აქ გამოვიდა. დაჭერდა კეისი მან არის ბაზრა და ეგრე მოიგო ხო პირველივე. ნახევარ ფინალში გავიდა განგსტერი ბიჭი და დოკმა ჩამოარცხა მეხი. იფიქრა ბითებზე ვიბაზრე თესლი ვიქნებიო ბითებზე მოცადა მეტი. და შეხვდალები მიხმარა და გაგლიჯა ფელზე და განგსტართან დატოვა ფეხი ია. შენ გინდა მოგება ვერ გამცდები უკვეა მოწურე შანსები. შენ ისე ხარ განგსტერი ბიჭო როგორც კუკურელია ყოფილა ქართველი. მიროსთან მეტი როცა ქონდა ნახე შევამხიე რაღაცას ბურტყუნებდი. შენი რაუნდი რო იყო ბაზარზე მეც უფრო რო ვბრტყუნებდი. მე იმ პოზიცია და შევეწი რომელმაც პირველად ჩაიხადა და მერე მოხდა მოვა და გაგაქრო პაკეტამ და მერე შენი კარიერა ეგრევე მორჩა. გაასხავა მეცაც გააჯო სახლში და შემდეგ სეზონამდე მოგიწევს მოსვლა. მესამე რაუნდში განახებ ხოც აქამდე ყლეზე მე კიდე მე პროსტა რაუნდი. იმენა დავიტანჯე მართლა რა. თქვენთან როგორ ისმის არ ვიცი, მაგრამ სიტყვებს ძალიან ისე ისმის რა, ცუდად. და ძალიან შემაწუხებელია რომ უფრო დაიჭირო რას ბაზრობს. და ამ დროს ბითი უფრო ხმამაღალია ვიდრე ის რას ბაზრობს აი ეგ. ვერ არის კაი ამბავი. ერთი ხმაური უეჭველე ბიჭებს. აი ეს არ არის ხმაური ძმებო, ეს არის კლაფი. აი ეს არის ხმაური. ოკეი, შეგახსენებთ, რომ ჩვენი პარტნიორია IT კომპანია ტელოსი. ეიო! მზად ვართ მესამე რაუნდებისთვის? აი ეხლა გელოდება ჩემთვის ყველაზე საყვარელი ინსტრუმენტალი წინ. მესამე რაუნდი ამატერასუ! What up, Mikey? ფულა. Wait, თავიდან. რუსია. ფორმულა 51. ჩემი რეპი არის ნარკოტიკი, გაიგე? ამას გასინჯავს და მზეს მოთხნავ. ჩაიჯვი როცა ლაპარაკობს ღმერთი ბიჭო. Hey! I'm the motherfucking nigga with the fucking attitude. Attitude მომება ხომ არ ებდები boy. სუკან გოგოს გავხარ ჩემ კამრამდე არ მიდიშვებ. თუ კი ვხედავ ბიჭებს, აბაზრებენ მითებს, ლეტავ ბიტებზე. არა ხდა ბიტა მე არ გიცნობ პირზე აკერია მაფია თქვენი ყველა სტრაიკი ლაქია არ ვთამაშობ გუნდის ზონას გავიკითხე რა ქვია მერე ტრაკში ამოვისვი ვისაც მითხრეს პაპია ბაზარი გაქვს ვარძლიანი ბოროტები ბათლი არის ოპონენტი ნიკნეიმი ჩელენტანო იმდენ ვინმე სადრიანო ლექსიკა მაქვს მადლიანი სოჭი თქვენი ბედის ბორბალს ვატრიალებ. არა ხთან ბიტნა მერცი ვინც ხარ ფის ლაკაბი და შავი როგორც ზიმბაბვე გამარდა გინდა ჩემ მეფლე პეტლი არ არის წინ და შეხება ღვიძლად მომენტე თვალია მარიდა პატარა გლიდა რა დონის სორღობე ხარ სიგმა ბარიდან გაგდებენ შენ რომ მენეჯერმა გაგიჭედა ვაკაჩავეთ შენ რო წიხლით გაგაგდეს პატრონი მოგვმართავენ მთელი ღამე უფასოსას მელებით მოგვამა არა ხთან ბიტნა მე ვიცი ვინც ხარ ფის ლაკაბი და შავი როგორც ზიმბაბვე გამარდა გინდა ჩემ მეფლე პეტლი არ არის წინ და შეხება ღვიძლად მომენტე თვალია მარიდა პატარა გნიდა ყინულის კუბი კუბოთი აგდია ბიჭო ბატონო მომმართე ჩემი გუშინ არ გეძინა გუშინ მე ვიცი ამ ბიცია ბიჭების ნახუთე თვალები. ვერაფერი ვერ გავიგე. მანდატზე იწერება კომენტარები A to the M to the E D to the E to the R A to the M to U ამატერასუ პეტლი ვენახია გაიყვანეს საისიო ვედრებით. მოდი ვნახოთ ვინ შეჭამა ჩვენი ცენტები. გაბუმირო საბამ კატა ნაჯახა და ხმა გავარდა ერთმა ზანგმა ჭამა მაგრამ დღა ვენახი შეჭამა. რა ხდება? შენ რამდენსაც ევასები მაგას ბიჭო ვაიგნორებ. შორის ავტორ დედას უკავ სანამ გაიგონებ. ასეთი მინდა ვიყო არავინ არ მაიძულ. ჩუმად ვევასები შენი აიდოლის. არა ხდა ბიტა მე ვიცი ვინც ხარ ფუსი ლაკაბი და შავი როგორც ზიმბაბვე გავარდა გინდა ვერ ჩემ მეტყველეს ბეტლი არ არის ტინდა შეხება ღვიძლად მომენტე თვალია მარიდა პატარა გნიდა ყინულის კუბი კუბოთი აგდია ბიჭო ბატონო თი მომმართე Fuck yeah man. ხმაური ბიჭო, ხმაური! მესამე რაუნდი Ice Frost. ძალიან კაი იყო. What up, Mikey? გურამა მაგარი სექსია, გურამა მაგარი თესლია, გურამა იმენა მომპარავია და ბებია საფაფესია. ყველაფერი დამოკიდებული ჩემი წელები და გამომდინარე გამოტოვებული უნდა იყოს დიდი დაზარალებული. ეს ვიცი და გადატარებული, გადატარებული ეს ყველა კაცი არის გადაბარულია. ხოთი არ და ბაზარი მაქვს დიდი ში რა კიდო და რატო შემომტანე ქილი შენ და შენ ხარ გესწებილი. ყველა გამოიყენეს ხარ დებილი ხარ ბილი ხარ უფასო ხილი ხარ უბრალოდ ძილი. ეს გასაგამტარი და დაწილი ასფალტში არ ხო არ მოაყოფი. დაგიხოს ეს ყველა ავტორიტეტული ფიგურა შენი დრო გაფინანსო. ის პრესი ვარ მე გამეტა მე შვიდ სიტყვას ამბობს და იქიდან ერთს ვიგებ ძმა, რა უნდა აქედან რა უნდა დასკვნა, რა უნდა გამოიტანო. ანუ იქნება ვაფშე მაგარი რაღაცები უთხრა ეხლა. აი უთესვესი ფანჩები და რავი, მიაყარა და თან ამ ფლოუზე. და ერთი სიტყვა ვერ გავიგე. იქნება ვაფშე პროსტა წყალი სიტყვები იყო. მარტო მე არ მესმის თუ თქვენც არ გესმით. ვერ არის კაი ამბავი. საერთო გათიშვა? გაუტარე მეტყოფილობაზე ფაჯი და მერე დარჩები ასე. სქვადი ნახე. შენი. კოშმარია ძველი წლები და ხომ მიხეილ სააკაშვილი. უწყავ თავში პარჩას მაგდეს გესმი გაგზეს წარხეს ვარ ჩამოვკიდებ იმრელებ თავს ვეღარ ახსნებ შევამბები და შენი შემომგებელი ისე გაიჭიროს ხუდუ ვერაფერი ვეღარ გქენი მოგგაქცევები როგორ გაგეთო არ ატრიალა რიგესამ გააცნო პანჩლაინი წინაზე ვარ კედელზე და არ დგას მას ბევრი წელი არის უახსენეს მაგრამ გურამა ჩამორჩენილა ოქრაში ეხა დავიწყე დამავიწყებლო წინ წელი მე ჯერ ჭამია გაგოთი შეხარ დოქის მერე და ვირონ ბოსი ეს გურამა დავიწყე ტრეკ ნოსი შეხა სიბიძუნები ჩემ მოსი ეხა დავიხმარე და მერე ეწყალი მოსი დამამუღა მე ეგრაში ნოსი ეს ბედლი მე წავიღე დავაგდე განგსტერი ამაზე იძახი დათულია თორმე გადაცემა ვეღარ განგსტერობს და გაეშვა ნიუ-იორკი მართულია მე ისო მიყონა ყირობდნენ უკიდენ არ ჩამოვართო ხელი ვინც ხელი არ ჩამომართა ყველას მოეტყრა საქციელი. მოგინა მოდივი პეტროულ პარაში და გამოეწყობი ხალატში გაჯუქი და რამდენად სიხალ ხო ყავაში ონლაინ ბეტლს მიაწექი ისე ჯობია და რა გინდა სეზონზე გაში უიღბლო ბიჭი ხარ გიყინავ გზას და დაიმოჩლე საჭ მე შავ რაღაცა კლეობ ბაზრობ შენივე წეგელში შენა სეზონის არ განჯი ისევ ხო ონლაინ ბეტლში შემოვდივი წევდება ისინი გადართული შენი საუბარი მანერა ჯერ იყოს გამართული ჩემი ბეტლია ბიჭო დარბაზული შენ შენი გაგი ბიჭო ერთმანეთზე გადამული ჩემ საუთესნი ბიჭო გან არის შეხა ვიცი და შვილა გიწრებული შენი გაგება ანური დაბიძურებული სული ტრაში გაიგეთ იმაში შენი ოქროს გული სკელი რამ გელი რამ გელი მაქსიმუმ ზანგების მარცხენა გვერი გურამა იმენა დაუდობელი თუ გურამას გულია დაუპყრობელი შენ რასაც ბაზრობ ბიჭო კამერებში იცი აქ გამოსულა ხო განგსტერებში იყენებ ყველა სხვა თემებში MVP გავეცრი ამ ბეტლში შენი გენგი ბაზარი გეზენდი შეგეწონე რეპი როგორც ჩემი ერთი კეტი გადაგეცი შენ ძელი ეტიკეტი ვინა მეტი იო ზორზე მოდენა პაკეტის მარი მითხარი რატო ხარ ესეთი სული ეს იყო განგსტერი თავიდან მაგრამ მოიხრა გურამა დალაშიშვილი რაუნდი. ოუ. ჟიური, მზად ხართ ძმებო? ჟიურის შეფასება, მოდი ესე ჯერ თეორიულ ნაწილზე გადავიდეთ და მერე ქულებზე. რაც შეეხება დიქციას, აქ იყო დიქცია ძალიან დიდი პრობლემა რა, რადგანაც თქვენ ყველაზე მესამე რაუნდი ყველაზე რთული გქონდათ, ეს პირადად მიაგირჩიეთ მაინც. და ძალიან რთული ბითი იყო ჩემი აზრით, ბოლომდე გაწვრვა ვერც ერთმა ვერ შეძლით უეჭველი, ანუ ბოლომდე ვერც ერთმა თქვენგანმა ვერ გაწვრვა ეს ბითები. შენ გქონდა ძალიან ბევრი შეცდომა მესამე რაუნდში რაღაცეები, რაც პერფორმანსი დადგმული იყო, ნაწილობრივ გამოვიდა, ნაწილობრივ არა. შესაბამისად, აი ამ მომენტმა ჩემი აზრით გავლენა იქონია შენი რაუნდის ხარისხზე. მაგრამ ყოველ შემთხვევაში რასაც ბაზრობდი და რაც უნდა გეთქვა, ყველაფერი ისმოდა. საერთოდ ყველაფერი მესმოდა მესამე რაუნდში. შენთან ყველაფერი აბსოლუტურად ისე მედიოდა, როგორც დაგეგმილი გქონდა, უბრალოდ არ მესმოდა რას ამბობდი. ანუ შენი მესამე რაუნდი ქრონოლოგიურად დალაგებული სწორად ქონდა, ანუ კარგად გაიყვანე შენი რაუნდი ბოლომდე, მაგრამ ვერ გავიგე უბრალოდ რაღაცები, რასაც ამბობდი რა. ეგ იყო ჩემთვის პირველი პრობლემა, რაც შენ დიქციაში ქონდა, შენ ქონდა ეგ უშუალოდ პერფორმანსში ეგ პრობლემა რა მესამე რაუნდი. მეორე რაუნდს რაც შეეხება, მეორე რაუნდში ორივე ძალიან ტექნიკურები იყავით, მაგრამ ტექნიკა ჩემთვის უფრო ძლიერი იყო აქ მხარეს, იმიტომ რომ შენი უფრო საბალანსო იყო და მეორე რაუნდი აი არ ვიცი, ჩემი აზრით ერთ-ერთი ტოპ რაუნდია რაც ქართულ ჰიპ-ჰოპში ოდესმე ყოფილა. უბრალოდ აი მან ტექნიკა მეორე რაუნდში აისიმ უფრო გაწურა რა, აი ეს ფროსტმა. საბოლოო ჯამში, ნუ ეს ორი რაუნდი არის, რაზეც მინდოდა რომ აზრი დამეფიქსირებინა რა. დანარჩენი სამივე რაუნდის ჯამში ქულები დაწერილია, შედეგიც უკვე ვიცით და მოდი მოვუსმინოთ დანარჩენ ჟიურის რას ფიქრობენ. მაიკი, მოდი, შენი ბითის შესახებაც მოგვიყევი. ხო, მოკლედ, შეცდომები ორივე მხრიდან იყო, თუმცა საბოლოო ჯამში ძალიან ვისიამოვნე ორივე პერფორმანსით, ძალიან ტექნიკურები იყავით. შენი მეორე რაუნდი ბრო ძალიან კაი იყო. აი, მართლა ძალიან საბალანსო იყო. აქეთ უფრო ტექნიკური ნაწილი იყო. მე მომეწონა შენი ტექნიკა, ძალიან ტექნიკური ხარ. უბრალოდ ხო, აშკარად პრობლემა გაქვს დიქციასთან და მაგას უნდა მიაქციო ყურადღება. რაღაც მომენტებში ბიცაც ძალიან ტექნიკური. მოდაცდი, ნუ შენთან რონალდინიო, ეგ პრობლემებიც ძალიან აშკარად ტექნიკური იყო. რა. თუმცა საბოლოო ჯამში მაინც კარგი ბეთლი გამოვიდა და ქულები თავისას იწვევს წარმატებები. ერთი ხმაური მაიკისთვის. მეგობრებო. მოკლედ. ამ ბეთლში ამატერასუმ გვაჩვენა ის, რაც ანუ დიდი ხანია მინდა რომ ხალხს გავაგებინო, რომ ანუ რო ბეთლაობ არ არის აუცილებელი რომ fast flow-ები გააკეთო ტიკტოკში რა, ეს დედამოთხრული რა. ანუ შეიძლება რომ არ გააკეთო. ანუ გურამამ გააკეთა ჰიპ-ჰოპი, ანუ ტიპს ეტყობა რომ ჰიპ-ჰოპს უსმენს. გვაბაუნსა, გაგვისწორდა.. თვითონ მიღებული გადაწყვეტილებები იყო პანჩლაინები მისი. და მეც ვერ ვინ. ანუ რაღაცა fast flows პონჩი შენც ქონდა მესამე რაუნდში, მაგრამ ნახე როგორი პონტი არის, ფასტი რო იყო, flow-ც იყო. მაგას არ ითვალისწინებს ძალიან ბევრი ტიპი, რომ fast flow მაგიტო არის, რომ fast-ი კია, მაგრამ flow-ც უნდა იყოს. ეგაა ჩემი კომენტარი. გავაცილოთ მერვე. სანამ უშუალოდ გამოვაცხადებთ, ვინ არის შემდეგ ეტაპზე გადასული, მანამ გეტყვით, რომ ჩვენი უცვლელი სპონსორი და პარტნიორი არის სახელოსნო ბარი. სპონსორი, მე შეგიძლიათ რომ ბიჭებს ეს ყველაფერი და ეხლა ვიტყვი შედეგს. 77-ით 62 დასრულდა ეს ბეთლი და ნახევარ ფინალში გადადის ამატერასუ! ბიჭო, შემდეგში თუ უკეთესად გაგვაგებინებთ, მარტო დელივერის პრობლემა არ ყოფილა რა გადმოცემის. ეგ რა თქმა უნდა ეგ პრობლემაც იყო, თუმცაღა ვფიქრობ, რომ ტექნიკურადაც დასალაგებელი იყო ბევრი რაღაც. იმედია გამოასწორებთ. და გვინდა რომ გავიგოთ მაქსიმალურად და გვინდა რომ მაქსიმალურად კარგი იყოს. შეიძლება ჩემთან არ იქნებოდა ცუდად და სხვებთან და სხვები კარგად უსმენენ და ყველა სიტყვა გასაგები იყო. თუმცაღა მე ესე ავექვე. კაი სულ ეგ იყო. შემდეგ შეხვედრამდე, love you guys.